Devertin Abidjan, ex-Iskenda Kartuli, Osnevis, Helisuplevis, Pasiuro, Baukupirebel, Abhazeci, Bičuiti, Sahem, Zipua, Garagevis, Rusetis, Stuis, Gasaporme, Blatem, Zadebian, Kench, Sakits, Marionetuli, Režimi, Savara, Udot, Ahalts, Lamde, Ugris. Dana Shaulebri, Umuk Medobaši, Dana Shauleben, Ivanishulis Gund, sa ocupația regimului în Arde, api opoziția soțneba Vergamo Hatavs. Helisuplevis proteste, arts, cu ecni și gnitar, sairta șoris, o tribune, Zeismis. Georgi Kekapice, detalebit. Tuki ocupante cu ecana mizan sabolot, mai țmiaț sau să sicneba pirueli și mtrova rodisați maștaburi teritoria samgera ducă iurdiul ad gada iforme pe ol și mtrova și acamde zgau siram ocuperevul abhazeci arga movida tragan adgilobrebi proteșier sulov nebiarian. Eser sulov neba, idevert holgamoșteba, ahat slamderam de nimet ritadre. Proces dagheg milie grăzodobul parlament și sakit hizgan hilva. Hilva reba ocuperevul region și tumca si ciume sa scheveb scheli supleba. Romeris ruseti și șit hmisa mogeba sațki verbe. Dar stundat șablonuri textit. Partoli partii Arpiu Kropstrom s-a pasuho mecanisme bieșe sa mușaveveli. Sagareu Sakmete ministris muadgile Teimuraj Djanjalia. Gaurbis jurnaliste biskit hobs romelits rusetistvis bičuiti sagarakebis gadatsemas da am sakitxze khelisuplebis uherkhul dumils ekheba. Kartuli Otsnebis rigiti deputatebisa de generaluri mdimnis reacția ki ususurat gamoiqureba. Ukanono gadeqotilebebi deokupatsiis shemde gaukmdeba. Asetia martoli partiis pasuhi kitkhvaze tu rageg maqs sakartvelos mtavrobas. Abkhazetis aneksiisagen gadadgmuli nabijebis zinaagmdeg. Okupirebul territoriaze mirebuli qvela gadeqotileba deokupatsiisa da sakartvelos teritoriuli mtrianobis aghdgenis shemdeg ikneba anulirebuli. Amastan dakavshirebit arerti ganqsxodeba ikna chven mkhridan gaqs. Qvela საერთაშორისო დონეზე ჩვენი მეგობრები, საერთაშორისო პარტნიორები, საერთაშორისო პლატფორმები გამოყენებული იქნა და გამოყენებული იქნება საომაროდ, რომ ასეთ ფაქტებს გაეცეს შესაბამისად. სახელმწიფო შტოებიდან სალომე ზურაბიშვილი ერთადერთი აღმოჩნდა, ვინც საკუთარ შეფასებაში მკაფიო იყო. Ეს არის ჩვენი მიწები, ჩვენი აეროპორტი, ჩვენი პორტი, ყველასი ერთად. Და ამიტომ ეს არის ჩვენი დასაცავი და ჩვენი დაცვა არის საერთაშორისო არენაზე, რომ იქ ყოველდღიურად, ყოველთვის გავაპროტესტოთ, რომ ეს არალეგიტიმური ნაბიჯები არ გახდეს რაღაცა დე-ფაქტო ნაბიჯები. Ocupirebul Abkhazeci შეთანხმების დამტკიცება ახალ წლამდე სურთ. Ეგრეთ წოდებული ადგილობრივი ოპოზიცია კი გადაწყვეტილების მიღების დღეს აქციას აანონსებს, რადგან ფიქრობენ, რომ ეს უსაფრთხოების კუთხით დამაზიანებელი ნაბიჯი იქნება. Ამბობენ, რომ თუ საბოლოოდ ბიჭვინთის აგარაკებს რუსეთს გადაუფორმებენ, პასუხისმგებლობა ეგრეთ წოდებულ პრეზიდენტს დაეკისრება და ასლან ბჟანიას გადადგომასაც მოითხოვენ. Minda miumartu Abkhazetis eronuli sakrebulos deputatebs damatebiti argumentatsiit imazris mkharda sacherad ratom arghirs bičuintis sakhamtsipo agarakis gadatsemis shesakheb shetakhmebis ratifitsireba arsebuli formit. Mtavari argumenti chveni kanondebloba. Utskhour kveqanas sheidzleba mistse mitsis nakvetis gamoqenebis upleba sakhamtsipota shorisi shetakhmebebis da ara mtavrobata shorisi shetakhmebebis tanakhmad. Specialistebi miichten, rom auzirebelia qvela perketis drouli gamoqeneba, radgan sakartvelos khonebis aseti mashtaburi gasqvisebi aris pirveli pretsedenti. Mtavroba ki akamde gangashis zarebs shemokravda. Ხელისუფლების იგნორი მღელვარებაზე, რომელიც აფხაზურ საზოგადოებაში კიდევ ერთხელ უსვამს ხაზს მოღალატეობრივ პოლიტიკას, ფიქრობენ ექსპერტები. Რუსეთ-უკრაინის ომის დასრულების შემდეგ რუსეთის ერთადერთი საყრდენი რეგიონში რჩება საქართველო, იმიტომ რომ მას აღარ ყავს აზერბაიჯანი, მას პრაქტიკულად აღარ ყავს ერევანის საყრდენად, ამიტომ იმისთვის რომ მან რეგიონში გავლენები შეინარჩუნოს, მან უნდა შეინარჩუნოს გავლენები საქართველოში და ამის საუკეთესო მექანიზმი არის ოკუპირებულ ტერიტორიებზე თავისი ყოფის გამყარება, როგორც ფორმალურად, ისე ფაქტობრივად და ისე აი ესეთი ეკონომიკური თუ ქონებრივი
დაკავშირებით. Ანუ ეს არის ასე მყარდება ოკუპაცია და ასე გადადის ანექსიაში. საქართველომ უნდა გააკეთოს ამაზე რეაგირება ჩვენს პარტნიორებთან. ხაზი უნდა იყოს გასმული თუ როგორ ხდება ქონების მიტაცება და ეს არის ანექსიის ნიშნები. Მეორე, რომ ძებნილი ჰააგის პროკურატურის მიერ ისაკუთრებს კუთვნილ ქონებას, რაც დაჯადიქმედება, ეს შეიცავს გარკვეულ ღონისძიებებს, რომელიც გამოყენებული უნდა იყოს პუტინის წინააღმდეგ. Opoziției შეფასებით ქართული ოცნება ხმის ამოღებას რუსეთის შიშით ვერ ბედავს. Ეს არის ხარკი პუტინისთვის, ამბობენ ოპოზიციონერი დეპუტატები. Მოცემულობაში ბოლო პერიოდში ჩვენ ვხედავთ რუსეთის ზეწოლის ინსტრუმენტების გაძლიერებას, იქნება ეს ენერგეტიკული სექტორის გამოყენებით და უშუქოდ დატოვების საფრთხით აფხაზური საზოგადოების, იქნება ეს მათ შორის ბიუჯეტის მოჭერით და სოციალური პრობლემების შექმნით. Რა პასუხი აქვს მთავრობას და რატომ არ უზრუნველყო ის, რომ საერთაშორისო პარტნიორების რეაგირება იქამდე სალამეს გადაწყვეტილება უკანონოდ გაფორმდება, ამაზე რეაგირება ნებისმიერ გაწყვეტილებას საოკუპაციო რეჟიმის მიერ მიღებული საკუთრებას დაკავშირებით არის არალეგიტიმური უკანონო საერთაშორისო სამართლის ჩვენი სახელმწიფო სუვერენიტეტის პრინციპიდან გამომდინარე. Ეს არის მთავარი საკითხი და ჩვენი ამოცანა დღეს უნდა იყოს ამ ისტორიულ ვითარებაში მაქსიმალურად გატანა მსოფლიოში თავისუფალ სამყაროში ჩვენი სიმართლის, ჩვენი ქართველების გენოციდის საკითხის რუსეთის მხრიდან 90-იანებში და მიმდინარე აპარტეიდის და მიმდინარე უფლებების დარღვევის იქ იმისთვის, რომ სრული დელეგიტიმაცია მოახდინოთ ნებისმიერი გაწყვეტილებების, რომელიც იქ იქნება მიღებული მომავლისთვის. Ბიჭვინთის აგარაკის და მის გარშემო 186 ჰექტარი მიწის ნაკვეთის მფლობელი რუსეთის ფედერაცია სავარაუდოდ უახლოეს მომავალში გახდება. უკანონო პროცესს ოკუპირებული აფხაზეთის ეგრეთ წოდებული პარლამენტი 28 დეკემბერს განიხილავს. მარიონეტული რეჟიმი, როგორც ჩანს, ჩქარობს, სწრაფად გადადგას მორიგი ნაბიჯი ანექსიისაკენ.